მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ერთ კლინიკურ შემთხვევას სტომატოლოგიიდან, რომელიც ახლახანს გვქონდა. ნუ მოკლედ პაციენტს ადრე ჰქონდა ხიდი მეტალოკერამიკის, შემდეგ ეს ხიდი ჩამოვარდა რაღაც 10 წლის შემდეგ და ფესვები ჰქონდა ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ნუ შემოიარა ნახევარი თბილისი პაციენტმა, კბილის ფესვების ამოღება არ უნდოდა, იმპლანტების საშუალებაც არ იყო. ნუ ყველგან უთხარეს, რომ ეს ფესვები ამოსაღებია და შეთავაზეს პროტეზი ან იმპლანტაციისკენ მიყავდათ საუბარი. ეგ ახლა იქ ფოტომასალა მაქვს, შესაძლებელზაგვარად გადავიღე, არის ეკითხებიან ხოლმე, რომლებები არიან დაინტერესებული მსგავსი შემთხვევებით. ანუ ეს ის ეტაპი არის უკვე, ვთქვათ, სხვაგან რო ხელს ჩაიქნებენ და უკვე მარტო ფესვები რო არის და პროტეზის მეტს არაფერს რო აპირდებიან პაციენტს. მოკლედ მოვახდინე ფესვების ხელახლა დაბჟენა, წკირებზე და ჩანართებზე აღდგენა და გავაკეთე მეტალოკერამიკის ხიდი. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა აქ უკვე გარანტიასთან დაკავშირებითაც შეიძლება ითქვას, სადამდე ეს აღდგენილი ფესვები გაუძლებს, ეს ხიდიც გაძლევს. ნუ პაციენტზეც არის დამოკიდებული, რამდენად მოერიდება. ნუ ყოველ შემთხვევაში რამოდენიმე წელი გაძლევს და რამოდენიმე წლით პაციენტს გადაუვადეთ, ასე ვთქვათ, პროტეზის გაკეთება. მით უმეტეს ასაკით ახალგაზრდა იყო და არ შეესაბამებოდა, ასე ვთქვათ, პროტეზის ასაკს. დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ მოგვმართოთ და დაგეხმარებით.